საჯარო ის მინისტრმა მოწვის თანავე ნაცვლად იმისა, რომ შეეზღუდა მაყურებლებისათვის პრივილეგიები და ამით ის შეძლებდა გადაერჩინა არაერთი პატიმრის სიცოცხლე. მან მიიღო ბრძანება ნომერი 115, რითაც მან შეზღუდა მისვე თანამშრომლებისა და ადვოკატების უფლებები. კერძოდ, ამ ბრძანებით მათ ესხუდებათ საჯარო ტერიტორიაზე პირადი ნივთებით, მათ შორის საქორწინო ბეჭდითა და ნათლობი ჯვრით გადაადგილების უფლება. ეს მაშინ, როდესაც ციხეში პრივილეგირებული პატიმრები დღემდე სარგებლობენ აღნიშნული ნივთებით და ამავდროულად სარგებლობენ მობილური ტელეფონებითაც. ზემო აღნიშნული ქმედებით საჯარასხლების მინისტრმა გამოავლინა სრული არაკომპეტენტურობა და არაადეკვატურობა მისი სამინისტროს წინაშე დასმული ამოცანებით. ასის შესასრულებლად ამრიგად მოუწოდებთ საჯარასხლების მინისტრს გააუქმოს ეს არაკონსტიტუციური ბრძანება და მთელი ენერგია მიმართოს მაყურებლებისა და ქურდული სამყაროს გავლენის გასანეიტრალებლად პენიტენციალურ სისტემაში. დიახ, კი. მოგახსენებთ. სუბარის პერიოდში, დიახ, მაშინ სუბარმა შემოიღო აღნიშნული ბრძანება, მაგრამ მაშინ სამოქალაქო სექტორმა ამაზე ხმამაღლა ილაპარაკა, რის შემდეგაც სუბარმა ისევ გაიწვია აღნიშნული ბრძანება. ამჯერად ახალმა მინისტრმა კვლავ გაიმეორა და კვლავ გამოსცა აღნიშნული ბრძანება. შესაბამისად, ჩვენ ვითხოვთ, ისევ გაიწვიოს მინისტრმა უკან ბრძანება, უკანონო ბრძანება. არ შეიძლება ადვოკატებს და ციხის თანამშრომლებს აეკრძალოთ ის, რაც რისი პრივილეგიაც გააჩნიათ, უკანონოდ პრივილეგია გააჩნიათ პატიმრებს. ზოგიერთ პატიმრებს ყველაზე არ არის საუბარი, რა თქმა უნდა. ვიპასუხებთ კითხვებზე, არ არის პრობლემა. აქ არის უბრალოდ უნდობლობა. მოგახსენებთ. ეს არის უბრალოდ უნდობლობა, უნდობლობა ადვოკატების კორპუსის მიმართ და უნდობლობა თავიანთი თანამშრომლების მიმართ და ამრიგად მათ არაძლევა საშუალებას იქონიონ პირადი ნივთები. პირადი ნივთებში გულისხმება ამავდროულად საქორწინო ბეჭედიც კი და ნათლობის ჯვარიც კი, საუბარი ზედმეტია სხვა რაღაც ჰიგიენურ ნივთებზე. ამიტომ არის სწორედ ეს ბრძანება გასაუქმებელი. არის ისეთ შემთხვევაში, როდესაც პატიმარს უკეთია ხელზე საათი, ხოლო ციხის თანამშრომელი კედელ-კედელ ეძებს და დროს გებულობს ციხის საათის მეშვეობით. აი ეს არის სწორედ დისკრიმინაცია თავისი თანამშრომლების და ადვოკატების, ხოლო პრივილეგირებული თანამშრომლები, პრივილეგირებული პატიმრები, რომლებიც არიან გაფეთიშებულ მდგომარეობაში ციხის ხელმძღვანელობის მხრიდან, დადიან საათებით, დადიან ბეჭდებით, ჯვრებით და ასე შემდეგ. იგივე ეკრძალებათ ადვოკატებს და ციხის თანამშრომლებს. რასაკვირველად, ცალსახად, როდესაც პატიმარს უკეთია ხელზე საათი და ამის უფლება არ აქვს ციხის თანამშრომელს და ადვოკატს, ეგ არის დისკრიმინაცია. მე შემიძლია მაგალითიც მოგიყვანოთ ამისა სასამართლო პროცესზე. ცოტა ხნის წინ პატიმარი თოლორდავა იყო გამოცხადებული საათით, ეს შენიშნა ადვოკატმა და სხდომის ოფისშიც არის ეს შეტანილი. პატიმარს, რომელიც მოიყვანეს ციხიდან, სასამართლოზე ეკეთა საათი. აი ეს არის კონკრეტული მაგალითი იმისა, რასაც მე ვლაპარაკობ. რუსთაველმა წავიღებ თუ რაო?